მოგესალმებით ეთერში გადაცემა ექიმი გურჩევს მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ვსაუბრობთ ჩვენს გადაცემაში კალციუმის შესახებ, ზოგადად რა არის კალციუმი, რამდენად მნიშვნელოვანი როლი აქვს მას ადამიანის ორგანიზმისთვის, ასევე რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ მინდება რა იწვევს კალციუმის ნაკლებობას, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. თამარ, მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას პირიქით, მადლობა თქვენ. Პირველად რომ აღვნიშნოთ და ვისაუბროთ ზოგადად რა არის კალციუმი და რამდენად მნიშვნელოვანია ის ადამიანის ორგანიზმში. Კალციუმი საკმაოდ მნიშვნელოვანი მინერალია ჩვენს ორგანიზმში. ის საკმაოდ დიდ როლს ასრულებს ადამიანის ჯანმრთელობისთვის. რა თქმა უნდა, ძირითადი ფუნქცია გახლავთ ძვლების, კბილების, ფრჩხილების, ხერხემლის გამართული ფუნქციონირება, ასევე კუნთების შეკუმშვაში მონაწილეობს, ნერვული იმპულსების გატარებაში მონაწილეობს. კალციუმის დონე მნიშვნელოვანია ფერმენტების და ჰორმონების რეგულაციის დროს. ალერგიული რეაქციების მკურნალობის პროცესშიც აქტიურად გამოიყენება კალციუმის მედიკამენტები და სისხლდენების შემთხვევაშიც, სისხლის შედედების საკორექციოდ ასევე გამოიყენება კალციუმის პრეპარატები. Საკმაოდ მნიშვნელოვანი და მრავალმხრივი დატვირთვა აქვს ჩვენს ორგანიზმში. ზოგადად ყოველთვის ასოცირდება ხოლმე კბილებთან, ფთმებთან და ფრჩხილების ჯანმრთელობასთან, მაგრამ ის ძალიან ბევრ ფუნქციას ასრულებს ჩვენს ორგანიზმში. გულის კუნთის ფუნქციონირებაც კი კალციუმის დონეზეა დამოკიდებული და შეიძლება კალციუმის დეფიციტის ფონზე გვქონდეს გულის რითმის დარღვევები და ასე შემდეგ. გასაგებია, მაგრამ ხშირად არ აქცევენ ამას ყურადღებას ჩვენი მოსახლეობა სამწუხაროდ და მაგრამ მაინც ხშირად მე პირადად მსმენია, რომ არსებობს კალციუმის ნაკლებობა ბევრი ადამიანისგან. რა სიმპტომები ახასიათებს კალციუმის ნაკლებობას? Საკმაოდ ხშირია დღეს კალციუმის დეფიციტი, ისევე როგორც D ვიტამინის დეფიციტი. კალციუმის დეფიციტიც ძალიან მასიური არის და ხშირი შემთხვევები გვაქვს, როგორც ბავშვებში, ასევე ზრდასრულ პირებში. ძირითადად ჩივილები გამოხატულია ხოლმე, როცა მკვეთრად გვაქვს კალციუმის დეფიციტი სისხლში, ჰიპოკალცემია. მცირედ გამოხატული კალციუმის დეფიციტი შეიძლება ჩივილების გარეშეც იყოს, ანუ არ უჩიოდეს ადამიანი განსაკუთრებულ ჩივილებს, ხოლო გამოხატული დეფიციტის შემთხვევაში გვაქვს ხოლმე საერთო სისუსტე, კანის სიმშრალე, ფრჩხილების მტრევადობა, თმისცვენა, დაბუჟება ტუჩების გარშემო, სახეზე, კიდურების, ქვემო კიდურების, ხელის თითების დაბუჟება. ზოგადად დაბუჟებას სხვა მრავალი მიზეზი აქვს, მაგალითად ძირითადად მოსახლეობაში გავრცელებული მოსაზრება, რომ უკავშირდება რატომღაც მხოლოდ პროთრომბინს, მაგრამ ცხადია ეს არის მხოლოდ პროთრომბინთან არ არის ასოცირებული. კალციუმის დეფიციტის შემთხვევაში გვაქვს ხოლმე ტიპიური, სპეციფიური დაბუჟების ჩივილები, კუნთების შეკუმშვა, წვევის კუნთების კრამპი, ანუ ქვემო კიდურების კუნთების უნებლიე შეკუმშვა, ტკივილი. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება რომ გადავამოწმოთ, ანუ კალციუმი, ანუ ყველა შემთხვევაში შეიძლება რომ იყოს აი დაბუშებას, იმიტომ რომ ხშირი არის ეს სიმპტომები და ხშირად მიმართავენ, რაც თქვენ აღნიშნეთ, ანუ სისხლის ანალიზი კეთებენ, რომ პოტრომბინი ხომ არ არის მაღალი და ანუ ყველა შემთხვევაში შეიძლება რომ ასოცირდებოდეს კალციუმის დეფიციტთან? არა, ყველა შემთხვევაში დაბუშება არ არის ასოცირებული კალციუმის დეფიციტთან. ზოგადად დაბუშება შეიძლება ხერხემლიდან მომდინარეობდეს, ცალკე ესე პოტრომბინი ვერ გამოიწვევს, აქ უკვე კოაგულოგრამის პრობლემა დარღვევა უნდა იყოს, რომ ამან მოქცეს კიდურებში დაბუშების შეგრძნება, ხოლო სპეციფიურია ტუჩების გარშემო სახის დაბუშება, აქაც გვაქვს კუნთის კრამპი, სახეს მიმიკური კუნთების უნებლია შეკუმშვები კალციუმის დეფიციტის შემთხვევაში. თუ კი ეჭვი მიიტანება, რომ ხომ არ არის კალციუმის დეფიციტთან ასოცირებული აღნიშნული ჩივილები, ამის დადგენა ძალიან მარტივია, შესაძლებელია გაკეთდეს ლაბორატორიული დიაგნოსტირება, ანუ ანალიზი გავაკეთოთ, სისხლის ანალიზი და დავადგინოთ როგორ არის კალციუმის დონე სისხლში. გასაგებია. აი ზოგადად რა შეიძლება გახდეს მიზეზი კალციუმის დეფიციტის, ასე ვთქვათ, მიზეზი რა შეიძლება იყოს ამის და რა იწვევს მის, ასე ვთქვათ, დეფიციტს, ნაკლოვანებას ორგანიზმში?
ადამიანის ორგანიზმში კალციუმის ნორმალურ დონეს განსაზღვრავს ფარისებრი და ფარისებრახლო ჯირკვლების ნორმალური ფუნქციონირება. ფარისებრახლო ჯირკვალი არის ფარისებრი ჯირკვლის მიმდებარედ არსებული პატარა რამდენიმე ენდოკრინული ჯირკვალი, რომელიც გამოყოფს პარათიროიდულ ჰორმონს. ფარისებრი ჯირკვალი გამოყოფს კალციტონინს და მათი გავლენით ხდება კალციუმის რეგულაცია სისხლში, ასევე, რა თქმა უნდა, დ-ვიტამინის ნორმალური დონე, მაგნიუმი და ფოსფორის დონე განსაზღვრავს კალციუმის რეგულაციას ჩვენს ორგანიზმში. Შეიძლება გამოვყოთ ხუთი ფაქტორი, ხუთი მექანიზმი, რაც არის მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი, რომ რატომ არის კალციუმის დეფიციტი, ან რა არის მიზეზი კალციუმის დეფიციტის ჩვენს ორგანიზმში. Პირველი, პარათიროიდული ჯირკვლების ფუნქციის დარღვევა, როცა გვაქვს პარათიროიდული ჰორმონის, პარათჰორმონის დეფიციტი. Ასეთ შემთხვევაში ჰიპოპარათიროზი ან ჰიპერპარათიროზის სიჭარბე გვაძლევს ხოლმე კალციუმის ცვლის დარღვევას. Მეორე შეიძლება იყოს საჭმლის მომნელებელი სისტემის მხრივ პრობლემა, მალაბსორბცია, ანუ შეწოვის დაქვეითება. Შეიძლება ადამიანი მიირთმევდეს პროდუქტს, რომელიც მდიდარია კალციუმით, თუმცა ვერ ხდებოდეს სათანადო აბსორბცია და მიღებული საკვები არ შეიწოვებოდეს მიღებული კალციუმი. Მესამე ფაქტორი არის დანაკარგი. კალციუმის გამოყოფა ხდება საშარდე სისტემის მხრიდან. აქაც ისევ პარათიროიდულ ჰორმონთან არის კავშირი, მისი ნორმალური დონე განაპირობებს ადეკვატურ გარკვევას, ადეკვატური რაოდენობით გამოყოფას საშარდე სისტემის გზით. Მეოთხე შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, დ-ვიტამინის დეფიციტის შემთხვევები და ზოგადად ალიმენტური, ანუ თუ კი არც მიირთმევს კალციუმის შემცველ პროდუქტებს, შესაბამისად ვერ მივიღებთ საკმარისი რაოდენობით კალციუმს. Და თუ დ-ვიტამინის დეფიციტია, თუ არ მოხდება თავის მხრივ დ-ვიტამინის დეფიციტის მკურნალობა, გარედან მიღებული კალციუმი პროდუქტის სახით იქნება თუ მედიკამენტის სახით იქნება, დ-ვიტამინის დეფიციტი გააძნელებს და გვექნება დანაკარგი კალციუმის. არსებობს ასევე დაავადებები, ცელიაკია მაგალითად, ლაქტოზის აუტანლობა, ანუ როდესაც რძის პროდუქტს ვერ მიირთმევს ადამიანი, და ასეთ შემთხვევაში ცხადია, თან ახლავს ხოლმე ასეთ მდგომარეობებს კალციუმის დეფიციტი. მნიშვნელოვანია დავადგინოთ მიზეზი, ანუ ჩატარდეს სრული გამოკითხვა პაციენტის, პირველ რიგში გამოკითხვა, გასინჯვა, მიზანმიმართული კვლევები, შეიძლება იყოს მაგალითად ოსტეოპოროზი, ოსტეოპენია, ანუ 40 წლის ზემოთ პირებში შეიძლება იყოს კიდევ სხვა დამატებითი დაავადებები და ფაქტორები, მენოპაუზა მაგალითად, მწეველობა, წონის დეფიციტი, რაც ასევე ასოცირებულია კალციუმის დეფიციტთან. და პირველ რიგში, თუ კი ეჭვი მიიტანება, სანამ ანალიზებს გავაკეთებთ, უნდა მოხდეს პაციენტის სრული გასინჯვა, გამოკითხვა და მიზანმიმართული ანალიზების გაკეთება. ანუ კონკრეტულად რა ანალიზები შეიძლება გაკეთდეს და მე როგორ იმიჩნება, ასე ვთქვათ, მკურნალობა, ეს მედიკამენტური მკურნალობა ხდება თუ რა ტიპის მკურნალობა არის? ის დგინდება მიზეზი, რატომ არის კალციუმის დეფიციტი, რა იწვევს ამას, დ-ვიტამინის ნაკლებობის ფონზე პარათიროიდული ჯირკვლის დარღვევა გვაქვს თუ რა ფაქტორია, და მიზეზის დადგენის შესაბამისი არის მკურნალობა. თუ გვაქვს ვიტამინის დეფიციტი და ჰიპოკალცემია, ცხადია ვაგვარებთ ამ მიმართულებით და ვნიშნავთ შესაბამის პრეპარატებს. გააჩნია მიზეზი როგორია. ანალიზები ინიშნება იმის მიხედვით, თუ რას უჩივის პაციენტი და რაზე გვაქვს ეჭვი. ანუ ინდივიდუალურად ხდება, ხო? ანუ დანიშნა ანალიზებს, სტანდარტული ანალიზები რო აი ყოველას ერთი ტიპის დაინიშნოს და ასე ვთქვათ, თვითონ რომ მოდიან ხოლმე პაციენტები ამას გულს, რომ აი მე ვფიქრობ რომ კალციუმის ნაკლებობა გვაქვს, სტანდარტულად რამე კეთდება ასე თუ? კარგია, რომ მოსახლეობის უმრავლესობა იტარებს პროფილაქტიკურ კვლევებს და მათ შორის კალციუმი ხშირად კეთდება ხოლმე მოსახლეობის უმრავლესობა, როცა იკეთებს სისხლის საერთოს, შაქრის განსაზღვრას სისხლში, ლიპიდურ ცვლას, ყოველთვის მოაქვთ ხოლმე კალციუმის ანალიზის შედეგიც. კარგია, რომ აქცევენ ჯანმრთელობის მდგომარეობას, ყურადღებას, მაგრამ ცალკე მარტო კალციუმის ანალიზით ვერ მკურნალობთ სათანადოდ. თვითონ კალციუმი ადამიანის ორგანიზმში ძირითადი მასა 99% არის ძვლოვანი მასის სახით დამარაგებული. მხოლოდ 1%-ია კალციუმის, რომელიც სისხლში ცირკულირებს. და შეიძლება ძვლოვანი მასიდან კალციუმის დანაკარგის ფონზე ძვლიდან გადმოსული კალციუმი სისხლში იყოს და
სულაც ნორმალური კალციუმის ანალიზი მქონდეს და რეალურად პაციენტი საჭიროებდეს მკურნალობას. ამიტომ ჩივილების არსებობის შემთხვევაში ჯობია მიზანმიმართული კვლევები ჩატარდეს და დადგინდეს რა არის ამ ჩივილების გამომწვევი მიზეზი. Ასე ცალკე რისკი ჯგუფები თუ შედიან, აი ვისაც შეიძლება უფრო მეტად განუვითარდეს კალციუმის დეფიციტი. Დიახ, რისკ ჯგუფს წარმოადგენს ადამიანები, რომელთაც აქვთ მაგალითად დ ვიტამინის უკმარისობა, დ ვიტამინის დეფიციტი, ანუ პირები, რომლებიც ძირითადად დახურულ სივრცეში შენობებში იმყოფებიან და რისკი ასევე მაღალია როგორც კალციუმის დეფიციტის, ასევე დ ვიტამინის დეფიციტის. Წონის დეფიციტის შემთხვევაში ესეც წარმოადგენს ჰიპოკალცემიის რისკ ჯგუფს. არაბალანსირებული კვების ფონზეც შეიძლება იყოს კალციუმის დეფიციტი, როცა ერთფეროვან რაციონზეა ადამიანი, არ მიირთმევს რძის პროდუქტს და ისეთ პროდუქტებს, რომელიც შეიცავს კალციუმს. Რისკ ჯგუფს, ანუ ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ჯგუფს წარმოადგენს ორსულები და ბავშვები, ლაქტაციის პერიოდი ასევე, როდესაც გაზრდილია მოთხოვნილება კალციუმის მიღებაზე. ასეთ დროს ორსულს მეტი რაოდენობით ჭირდება დ ვიტამინი და კალციუმი, რომ თავიდან ავირიდოთ როგორც დედის, ასევე ბავშვის ჰიპოკალცემია და დ ვიტამინის უკმარისობა. გარკვეულწილად ესეც წარმოადგენს, რა თქმა უნდა, რისკ ჯგუფს. დაავადებები, ნაწლავის დაავადებები, როდესაც მალაბსორბცია გვაქვს, ანუ შეწოვის გაძნელება და ქვეითება გვაქვს და არ ხდება სათანადო რაოდენობით მიღებული პროდუქტის, კალციუმის შემცველი პროდუქტის შეწოვა, თირკმლის დაავადებების შემთხვევაში და ძვლოვანი პათოლოგიებიც ასევე წარმოადგენს რისკ ფაქტორს კალციუმის დეფიციტის. წეველობაც. გასაგებია. და თამარა, ბოლოს მინდა კითხოთ უკვე ეთერის ბოლოს პროფილაქტიკაზეც რო ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია და გარდა ამისა პროდუქტები, რომელიც შეიცავს კალციუმს, აი რჩევის და რეკომენდაციის სახით, რომ ისეთ ჩვენს მენელს და ამით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი. Საბედნიეროდ საკვებ პროდუქტებში კალციუმი არ გვაკლია. პროდუქტების უმრავლესობა მდიდარია კალციუმით და ბალანსირებული მრავალფეროვანი საკვები რაციონით სრულიად შესაძლებელია, რომ მივიღოთ დღიური ნორმა, რაც გვჭირდება საკმარისი რაოდენობით კალციუმი დღის განმავლობაში. კალციუმს, რა თქმა უნდა, შეიცავს რძის ნაწარმი, რძე, ყველი, მაწონი, ხაჭო, არაჟანი, იოგურტი, მდიდარია ასევე მწვანე ბოსტნეული კალციუმით. სეზამის მარცვლები ერთ-ერთი საკმაოდ მდიდარი პროდუქტია კალციუმით და შეგვიძლია, თუ ადამიანს არ უყვარს რძის პროდუქტი, სეზამის მარცვლებით შევავსოთ დღიური ნორმა. ხილი შეიცავს, მარცვლეული შეიცავს, თხილეული შეიცავს კალციუმს, ხორცი, თევზი და ასეთი პროდუქტების ჩართვით რაციონში ჩვენ შეგვიძლია, რომ შევავსოთ დღიური ნორმა. Anu პროდუქტი იყოს, რაციონი იყოს მრავალფეროვანი და არ იყოს მხოლოდ ერთი სახის პროდუქტისგან შემდგარი. Anu შესაძლებელი არის, რომ თქვა, თუნდაც აი სწორი კვებით ამ შემთხვევაში, რასაც შეიცავს, აღარ დაჭიდეს პაციენტს მედიკამენტების მიღება და მხოლოდ საკვებმა პროდუქტმა მოუგვაროს კალციუმის დეფიციტის პრობლემა. კალციუმის შემცველი პროდუქტის ადეკვატური და რეგულარული მიღებით სრულიად შესაძლებელია თავიდან ავირიდოთ კალციუმის დეფიციტი, მაგრამ თუ ამას თან ერთ ის დ ვიტამინის უკმარისობა ან სხვა ფაქტორები, რაც შეიძლება გახდეს გამომწვევი მიზეზი კალციუმის დეფიციტის, უკვე იმ ფაქტორების თავიდან არიდება არის მნიშვნელოვანი. ცალსახად მხოლოდ საკვები რაციონის მოწესრიგებით, თუ სხვა არანაირი პრობლემა ადამიანს არ აქვს, სრულიად შესაძლებელია, რომ მივიღოთ ადეკვატური რაოდენობით და არ გქონდეს კალციუმის დეფიციტი. ასე პროფილაქტიკაზეც რომ ვთქვათ, ორიოდე სიტყვა, რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება რომ გადაიკონტროლოს თუნდაც იმ ადამიანმა, რომელსაც ჰქონდა დეფიციტი და ვთქვათ შეივსო ეს. დიახ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის ბავშვებში კბილის ემალის დაზიანება. არ მინდა რომ ეს თემაც გამორჩეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირია მოზარდების ბავშვების მომართვიანობა კლინიკებში კბილების პრობლემებით, რაც დღევანდელ რეალობაში ასევე არის განპირობებული კალციუმის დეფიციტით და არასწორი ცხოვრების წესით. კბილი გაზიანის ასმელების ხშირი მოხმარება, კბილეულის ხშირი მოხმარება, ჰიგიენის წესების დარღვევა, დ ვიტამინის ნაკლებობა, ფტორის, კალციუმის და ასე შემდეგ, რაც
საკმაოდ გართულებულ და მძიმე შემთხვევაში მოდიან ხოლმე პაციენტები, ბავშვები, რომელთაცთვისაც ეს არის საკმაოდ დიდი პრობლემა და წარმოადგენს დროულად მოსაგვარებელ პრობლემას. ამიტომ პროფილაქტიკასთან ერთად აუცილებელი არის, რომ ყურადღება მივაქციოთ, რას მივირთმევთ, როგორ მივირთმევთ და კბილების ჯანმრთელობისთვის ჰიგიენის წესების გათვალისწინებაც. Gasekem. Ძალიან დიდი მადლობა, საკმაოდ ისეთი თემაა, რომ ბევრს აწუხებს ბოლო პერიოდში, თან რაღაც პანდემიამაც რომ გამოიწვია სახში შეკეთება, ზედ ერთ-ერთი ფაქტორი იყო ხშირად ამას თავად პაციენტებისგან ვისმენთ ხოლმე ჩვენ რესპონდენტებისგან ამ შემთხვევაში. Მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. Მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით კალციუმის შესახებ, ზოგადად რა არის, რამდენად მნიშვნელოვანია ის ადამიანის ორგანიზმისთვის, რა იწვევს კალციუმის დეფიციტს, ასე თქვა ადამიანის ორგანიზმში, როგორ ხდება დიაგნოსტიკა მკურნალობის გზები და ასევე იმ პროდუქტებზე, რითიც შეიძლება შევისოთ კალციუმი ორგანიზმში. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობ და ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი, მადლობა თამარ კიდევ ერთხელ დაგებშვიდებით. მადლობა თქვენ, ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო კვირას დაგებრუნდებით ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად დროებით.